ეს პროდუქტი მენიუში და შინაგანი ორთაბრძოლარი ერთი და იგივე. თან ამ ორთაბრძოლას გამარჯვებული არ ყავს ჩემო მეგობრებო. ესე იგი ერთის მხრივ იწყება შინაგანი ბრძოლა, რომელიც რაღაც ეტაპზე დანებებას გაიძულებს. მიირთმევ ამ პროდუქტს, შემდეგ მოდი სინანულის შეგრძნება. რატომ მოიქეცი ასე? მაგრამ ნუ არის ეს სისუსტეები ჩვენში. Da, rota modi sinanuli mere gadavdilot salatebis jamase. Amara produktze saubrob, chemo italielebo. Nu ratkhonda, pasta. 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 Macaroni. Da tan asukebs kho pasta. Magito mari ese ortabzola da sinanuli. Italielebs tu shevkhedat, charzonianebi ararian. Martali kha. Sheloba vigatsa iqos. Chemi khedavs italielebis tis, ki? Gachi albat ramdes shejam. Es iseti produktia tikaro arasukebs. Rogorts amsadeben italielebi, is arari tson. Anu tken agobt ro shesadzlebeli ro ar gasukte da miirtva makaroni? A Levan დამეთანხმები რომ ანუ ასეულს კლევები სადაც ანუ ადამიანები რომლებიც ხშირად ან მუდმივად მიერთებდნენ მაკარონს, სპაგეტის ან არიყვნენ აბსოლუტურად ზუქნები. აი მე გამოგიტყდები რომ მინდა ხოლმე რომ ხანახან დიეტაზე გადავიდე და დავისვენო რაღაც ეს აი ეს შეკაზმული და უამრავი საჭმელებისგან ძალიან ხშირად ვაკეთებ ხოლმე პასტას სახში და მანაყრებს და თან უგზნობ რომ ძალიან ჩატეთავარ. თან მოხარშვის ტექნიკას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ან მთელი საიდუმლო იმაში არის რომ მაკარონს სპაგეტის იტალიელებს სხვანაირად ამზადებენ და ჩვენც უნდა ვისწავლოთ მისი სწორად მომზადება. მოხჩა და გათავდა, ვისწავლოთ. მით უფრო რომ წყალი დუხს უკვე ქვაბში. მით უფრო რომ ეს ნაირსახეობა ჩვენს მაგიდაზე და მით უფრო რომ იტალიელი ყავს ახლა სტუმრად რომელიც შემოა, რომელიც გახლავთ მოყვარული შეფსარეული მასტერშეფის ფინალისტი დიეგო ბუტილიონე და მასთან ერთად გავარკვევთ როგორ უნდა მოხარშოთ და ზოგადად მომამზადოთ პასტა ისე რომ არ გაგვასრულოს. გაიხსენეთ სოფილორენი, ჰა? ხო? მე ვიცი რომ ის ყოველდღე მიირთმევს პასტას და რა ვიცი, ქალიერი ღმერთი ვიცი. ეს ხორობენ იტალიელებს. ნამდვილად მომძანდით დიეგო. Grazie Diego. გამარჯობა, ძალიან სასიამოვნოა ჩემთვის რომ მოხვედით. Molto piacere. Molto piacere. Molto piacere. მომძანდით როგორ უნდა მეთქვა? Benvenuto. Benvenuto. ხო, ძალიან კარგი. რა ხდება ახლა? რაღაცა საიდუმლოს ფლობთ თქვენ ისეც, რომელიც ჩვენ არ ვიცი. მართლა არ სუქთებიან იტალიელები სპაგეტის ჭამით? Spaghetti. Spaghetti pasta. No, zanara. Imito porzia, ya? Like asi game. Kai porzia. E argo don gaffetto. Batti più. Magram 200 grams მიირთმევთ. ან 400 grams კი, რა თქმა უნდა. ეს არის 500. ეს რამდენი? ეს არის 500. ეს არის 150. 150. 150. 150. ანუ ამას ცოტა უნდა წავართვა. ოკეი. ორი რატოა? ეს უკვე ცოტა გასუქებისკენ გზაყოფილა. ამას ცოტას მოვაკლებ და არაფერი დარკავს. ეს არის 500 იქნება. ხო. ეგ არის 500. ეს არის 5 კაცის ულუფა ერთი შეკვრა. რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი, როცა ვაკეთებ პასტას? ალოია. ალოია. როდის წყალ დროს? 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 ჩვენ გვინდა მარილი. ვიფუთ მარილი. ავხადოთ და ჩავყაროთ მარილი. Poco di marile. Spaghetti. Fusilli. Romani, spaghetti. Spaghetti. Fusilli. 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 Spaghetti. Ok. Before, prima. Oh. Erano... Adria 50 cm, 50 cm. Prima tu amzadebni spaghetti, sono khelit ketneboda es qolaqe da iqo 50 cm. Ne, asa komfortulat. Ari iqo komfortulat. Komerciuli, komfortulat. 25 cm. Da kanagam esa e originali. Originali momtsasne. Ese namduli zoma. იმიტომ რომ იტალიელ ქალს ასაცი რომ მიდის ეს როგორ ბაგეტი გო აი ეს ჰოთ-ფოთითა არა ხო და ხა იღლიას ვერ შე ეს ვერ იზავს იღლია გადმოვარდე არა ესე ჩება მაგრამ აი ეს არის უფრო ეს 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 იტალიური ცეცხლი ახლავს ამას ალი რამდენი უნდა ქონდეს ალო რა ქალე დიდ ბევრი ცხალი გინდა რატო ბევრი ცხალი
E mi to spaghetti unda confortura dico. Like arunda es, arunda unda sotto arunda va. Confortura tu nei spaghetti. Allora, c'è un gas calci. Kai, ora c'è spaghetti da e fa ragazzas Giorgi mo. We open like that. Oh. Really? Zan easy. Rato. Kai, ja, grei. Ora es italian way. Es es gavaghe italiurat ka. Es italiura da? Unda chamovzio tu ara. You put just like. Ai, ese daichirta da. Arts gatqdeba da ara. Me minda gaxsnat, ese ge 10 katsistis vomzade. Bevni var. Italiurat is iseti. Choto zemot mokidet. Akak, kho, gamoketebi. Aba. Aba. Ciotta buci, ciao. Ai, no. Che goni che gamoketa. Arkam, aba. Meza. Arkamovit. Ai, malto italiens gamo. Aba me tu gamoketet. Aba me tu gamoketet. Are khama gamoatriela, ragazzi. Me tu gamoketet. Oi? Hai visto italiani? Italiani. Italiani ci esce un po'. Che fa Marta italieni da ჩვენ ჩვენ ქართველები ვარ და ხოთ იტალიელებმა მოგვიმზადეთ კარგი პასტა. ესე ჩვენ ვისწავლოთ. კარგი, კარგი. ესე იგი რა გვინდა ბევრი წყალი. აი როგორ აკეთებ? არა, ხო? არა, ხო, ვარ. გეკვეცები ეს? გეხვეცები, არა. არ გავაკეთე. ბევრი წყალი ჭირდება. ბევრი წყალი გვინდა. You put inside. Спагетис удебт. Айо, это сахамбели, არ დაგროვდეს, ანუ ბევრი, ან განზავდეს. რაც იწევს, ანუ რეალთან გლუტენის დემის გამოყოფას და ანუ აი. ნელა და ანუ მე ან ბევრი კალორიის მიღებას. ის დარჩება წყალში, განზავებულ მდგომარეობაში. თან ამოვიღებ спагетис, пастас. Да, но. Мере. We read. Okay, we read. Al dente. 8 წუთი. 8 წუთი ან დენტეს მდგომარეობა. მაგრამ. ცოტა კლუს რომ 7 წუთი გაისინჯა. Ну так, хо, швицут. А ну это тут знакомши на гаусе. А эти тутит адре уда кас. А тут кеде имито мере соуси гвинда, хо? Хо. Хо, чуен ак соуси. Гвинда. Separato. Separato e poi prendi la pasta e la metti nella sauce, quindi deve cucinare un altro po' nella sauce. Ok, anu, mere anu sauce ho tapashi gakra, anu amas ro gadaita tapashi kide tsuti kho gina ro shen. Aba ra, qualaperi gakoke. Da is erti tsuti saqiro aris imisus ro. Logikurat. Ekhla ra, es al dente, ar uqart sakartveloshi, ase mgonia. Anu, na kha su kharshat, gadakharsha khteba. Rato mnishtelovani al dentes. Oh, pierveli imito plastellini aghvinda. Plastellini aghmonsulet. Aha. Al dente. Es imito ar moqtsos es faktura tu. Kho, faktura pierveli aghmonsos. Kho, da gas. Mere easier è più facile da digestire. Da digestire. Mosadeleblat aris upro marti. Marti, kho. Da magis garda sasargeblo ari jamtelobistvis, imitom rom როდესაც არ არის ძალიან მოხარშული, ხო, მაშინ შემავალი ნახშირწყლები ნელა შეიწოვება ჩვენი ორგანიზმისგან და შესაბამისად ინსულინის მომატება არ ხდება, რაც გვიწევს დიაბეტისგან თუნდაც, იმიტომ რომ არ მოხდეს გასუსქნებისგანაც, იმიტომ რომ ეგრევე არ მატულობს და დიდი ხანს რჩება და განაყრებს. და ჩვენ რატო ხარშავთ მეტად? ა იმიტომ რომ ჩვენ გვიყვარს არა რა ხდება ანუ არ ვიცი სწორად თუ გემოსთი ესე უფრო არ ვიცი ჩვენ ჯერ არ ვიცი ჯერ არ ვიცი ჯერ არ ვიცი მაგრამ ამიერიდან უკვე იციან ჩვენმა მაყურებლებმა და სხვა გადაცემას თუ უყურებენ და იქ არასწავლიან ჩვენ ბრალიან ლევანე fa bene anche al cuore la pasta vero ანუ გულსაც ხო უხდებაო, შესაბამისად უხდება რატო, რაც აღვნიშნეთ, ხო ჩვენ ხო სულ იმას დავწდებთ, რომ ჩვენს ორგანიზმში ინსულინის სწრაფი მატება არ იყოს. შესაბამისად, ეხა გულისთვისაც სასარგებლოა, იმიტომ რომ ეს ჭამ ასეთი პორციით, თან ბევრს არ ჭამ, 100 გრამი თქვა თვითონ. 120 არ მებევრა. დიეგო თქვა რომ 120 არისო, კარგიო. დიეგო, როდესაც მაკარონს ამოიღებ, მე აგრილებ, ხო? Dubito no, bisogna mangiare con calma, cioè nel senso non di fretta. Cioè magari anche se calda va bene. Tradizionalmente არ ჭამთო ცხელსო, რომ გადმოიღებ, ხა შეგილია რომ ცხელის ჭამას დაიწყო, მაგრამ ორ წუთში ხوار შეჭამ ყველაფერს, მაგრამ ნელა უნდა შეჭამ. ამასობაში ცივდება. ხო წუთში რა დაიწყო? ცივდება. და იმიტომაც ლაპარაკობენ ბევრს თქვა. ა ეს თურმე პასტა ცივდება, თორე იტალიელებს კი არ ყარებიათ, კაცო, ეს ტრადიცია. საუბარი ბევრი, ა პასტა ცივდება. ცხელი კი, მაგრამ ჩკაჩკა არა. არა, ცხელი ნელა ცოტა, ეს You have to feel enjoy. Unda isiamuno momentit. There is some studies. Ert tepsh pastas, sheuzlia gagabetnieros.
Martla? Martalia. Tu ჭამე კარგი მაკარონი, კარგი სოუსი, ყველა ბედნიერია. ყოველ დღე ჭამთ მაკარონს? ყოველ დღე. Martla? ყოველ დღე. ხომ იმით არის გეუბნები? Every day. ხო, იცოდე როდის მიირთო მაკარონი. მაკარონი გვიან ღამით არ უნდა ჭამო, ან საღამოს. Tu dgecham? Kargia. Lunch-se unda miirtvat. Lunch-se qvelaze kargia, imetom rom mere heli dge gaqs tsin, rom energia dakharjo. Ik vida ginda lak easy. Martivi sousi. Zalia martivi. Berry sousi creamy, aguinda lak easy, like you know. როდესაც ბალეტს შეგვავდი, ერთ ტიპს მაკარონს ვჭამდი წარმოდგენის დაწყებამდე. ენერგიას მაძლევდა მთელი წარმოდგენის განმავლობაში. სიმძიმეს არ ხდებით? არა, ძალიან ცოტას ვჭამდი. 80 გრამს, 100 გრამს. ძალიან მარტივი პომიდორი სოუსი. ბურჩა. არანაირი ბოლონეზე, კარბონარა, მატრიჩიანა. ეს კერძები მხოლოდ კვირაობით. არა, მატრიჩიანა, კარბონარა. სოიკაი. ძალიან კაი პასტა. ხო, და შეგვიძლია. ძალიან კარგია, უკვე აღარ არის? ერთ უნდა გავსინჯო, ეს როგორია? ეს ინჯენია, რომელიც დიეგოს მოწონს. ნახე. ამომიღებ ერთ ცალს. აბა ეხლა ნახო. უი, არ არის ცუდი. უი, მართლა კაია. კაი მდგომარეობა, ყოჩა, დიეგო, გამორთოთ. გამორთოთ. აბა მეც გამასინჯეთ. აბა ლემა როგორ შეაფასებდი? შენ ეს ხარშა? ნო. ესა იმიტომ დანტა. ნო, ნო. მე ეს სოუსი გვინდა. იდეალურია, ყოჩა ხჭერ თამა. ესე პასტა მაგილი კიდე, ან მაგილი. უნდა? არა, კარგად. ეხლა რა მაინტერესებს? რო ამოიღებ, ეხლა რა სიზავ? წყალი უნდა გადაავლო თუ არა? ნო, ნო. არა. ნო, ნო. არა, ეს ამბო. და, ნო, ზა. გაიმე, ეს როგორ თუ. დამხნა, ვერავითი. იცი რა, some people drop. ზოგი ადამიანი ყინულს ყრის მაკარონში, ამბობენ რომ ეს ხაშვის პროცესს აჩერებს. ზადებას აჩერებს? თუ განსხვავებულ კერცს ამზადებთ, რამე განსხვავებულს, მაგრამ თუ ყოველდღიურ მაკარონს ხარშავთ, უბრალოდ ამოიღებთ და მოასხამთ სოუსს. დიეგო, პასტა შენთვის აპეტაიზერია თუ ძირითადი კერძია? ხო, ჩვენ გაქვს mediterranean diet. ხო, like mediterranean. ეს არის, ჩვენ გაქვს like salati, ცოტა salati, ცოტა pasta, კიდე ჩვენ გაქვს like fish, meat, ხორცი, ხორცი. აპეტაიზერი ავიცო ხო, like მაკარონი მთავარი არაა. აა, მეინის ჩვენ გაქვს like pasta, მეღე კიდე. მეღე არის პროტეინი. კიდე პროტეინი. ჩვენ გაქვს კარბოჰიდრატი, აკარი, მეღე კიდე პროტეინი გვინდა. ესე like all the time together. ყოველთვის ერთად. მარტო pasta, არა, მარტო პროტეინი, არა, ჩვენ გვინდა ცოტა კარბოჰიდრატი, ცოტა პროტეინი. ნიანი არ გაქვს. მინესტრონე, კარგი სუპი. კი, გვაქვს, მაგრამ like you know like in the night მინესტრონეს ღამით ჭამთ? მინესტრონეს ღამით მიირთმევთ? ღამით ჭამთ, რადგან წვნიანია, ბოსტნეულის წვნიანია. მაკარონი ღამით არ უნდა ჭამოთ, რადგან ნახშირწყლებს იღებთ ლანჩზე. ნახშირწყლებს საღამოზე. დიდი რაოდენობით ნახშირწყლები არ არის კარგი. კარგი, ნახეთ? მოვხარშეთ პასტა სახლში, ამოუღეთ ბავშვს. არ ოჯახზე რა მოუღეთ ბავშვს? ეს არის ბავშვის პასტის ულუფა. საქართველოში. ხო, რას ფიქრობ? ეს ძალიან ბევრი. ეს რამდენ კაცს უნდა აჭამო ეხლა? ორი კაცი. ორი კაცი საჭმელია? ოღონდ ამის მერე კიდე რაღაცა უნდა ჭამაო? ხო. იმიტომ ნახევარი ეს პასტა, მეღე მით რაღაცა, ჩიკენ, კატამი, რაღაცა. რაღაც დაწყებული პურს ანაცვლებენ პასტით. მივხვდი. ოღონდ ამას არ ჭამთ ხორცთან, ხო? პასტა და ხორცია, ჩვენ გარნირადაც ვიყენებთ. No, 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 no. იოი, პასტა პირველი. აი, ეს ნახევარი პასტა. მე change plate. Three tips. აი, ეტო. მე მიირთმევ კათამი სალათით. ჩიკენ სალადი კი. კათამი სალათით. მე შეიძლება მიირთვათ საქონლის სტეიკი. ეს აკე. ცალკე კერძი. ე ნო პანე. ნო პანე. ნო. ეს ორი კაცის სულუფა იქნება. ეს ხუთი კაცის იქნება. ეს აი ვეჩველი ხუთი კაცი. ეს მინიმალური ხუთი კაცი. მინიმუმ ხუთმა კაცმა უნდა ჩამოს. ეს არის ერთი, აი, მოვიდა ოჯახის мама სახლში და დავაყვეთეთ შიერს ეს კლიანტად, რომ ჭამო. აი, სად ყოფილა ჩვენი შეცდომა? გრამაში. ჩვენ არასწორად ვიგებთ გრამაში და მაგალითად. მაგან გრამაში ადგილსაც ჩვენ საციონში და მის მდგომარეობასაც მოხარშვის და ასევე მის დატვირთვასაც.
ანუ ეს ყოფილა რაც გარდამავალი ყובה არც ეპეტაიზერი, ანუ წასახემსებელი, არც ძირითადი კერძი, რაღაც მათ შორის. ეხლა სოუსებზე რო გადავიდეთ? სოუსი. ხო, თქვა. ალა ეს like tomato sauce შეიძლება, like პომიდორი სოუსი. Very easy sauce. ძალიან ადვილი სოუსი. Tomato pelati. You cook Pelati, didi, gazzini pomidori, colod sheet, bilobi, passata di pomodoro, essa che like, da blender, you blend it, and pomidori sauce, sotto amarelli, sotto amarelli, sotto pepili, origano, origano, essa è mia easy, sulle sa, sul sotto c'è che sliet gauriot niori, tu martevi gindat, marto pomidori sauce, da me da che trovano, da uscio forma ნან გამომდინარე ხა ერთნაირი პასტის სისქიდან გამომდინარე ანუ ერთნაირი სოუსები უნდა გაკეთოთ და უშოთ თუ ამას უფრო სქელი სოუსი უნდა ამას უფრო თხელი სოუსი უნდა ყველა პასტას აქვს საყვარელი სოუსი მაგალითად რიგატონი კარგია პესტოთი მაგრამ პესტოთი კარგია მაგრამ სპაგეტი პესტოთი არა Tu ginda scelba, ma gam ara zanca. Fusilli pesto ideale. Pesto zanca. Mi torna che pesto è de bashigridan, a me masta. Ti do scesa che da votat lamaziari. Adgan se si tirers, si pesto spisi lamaziari. Tu ga spaghetti pomodoro. Fettuccini, spaghetti, rigatoni, tase scemte. Fada spaghetti, tu e te chi vede. Gemo, I don't know, for me... Arvici, chemtvis, psikologiurat, svadasva. You know, like... But, depends of the sauce. Sousi e damo gidebuli. Magra makarons ertna era damzadebe. Ertna ericomi, ja. Ertna ericomi. Magram rotsa ჭამ განსხვავდება. Თუ ჭამ სპაგეტი კარბონარას და სპაგეტი რიგატონის, განსხვავებული შეგრძნებები გაქვს. არ ვიცი რატომ. მაგრამ და როდესაც ზღვის პროდუქტებთან ერთად ჭამ სრულიად განსხვავებულია. ძალიან მენატრება ზღვის პროდუქტები. საქართველოსში ცოტა რთულია კარგი ზღვის პროდუქტის პოვნა. ბარიდან ვარ. სამხრეთში. და ძალიან ბევრი ზღვის პროდუქტი გვაქვს. Da ძალიან მენატრება. Აქ გაკინული პროდუქტია, იგივე გემო არ არის. როდესაც ამზადებ მარილით მაკარონს, მერე მარილს იწოვს ზღვის პროდუქტი. Madonna, you know like Madonna, Madonna. You feel everything. ყველაფერს გრძნობ. კარგად გრძნობ და როდესაც საჭმელს ამზადებ და სიყვარულს დებ მაკარონის მომზადებაში, მაკარონის გრძნობს რომ სიყვარულით ამზადებ და როდესაც მიირთმევ ძალიან ხსიამოვნებს. როდესაც სიყვარულით უყურებ და აბა რა. სიყვარებული ხარ პასტაზე, პასტასაც უყარხარ უყანობ. აი ეს არის რა. აღარც გაგასუქებთ, იმიტომ რომ გავიგეთ სად არის პასტის ადგილი. ჩვენი მენიუს რა ეტაპზე უნდა მივირთვათ ის, რა ზომით უნდა მივირთვათ, როგორი მომზადებული უნდა მივირთვათ და გამოიხსნა ამ სოფი ლორენის აიდუმლოც. მთელი საქართველო რა იმას იძახის პასტას ჭამს ეს ლამაზი ქალი და არ სუქდება თურმე. აა, ოკეი. ასი ყოფილა საქმე. დიეგო, ძალიან დიდი მადლობა. შენ თავარი საიდუმლო გვითხარი სინამდვილეში იტალიელების, თქვენი საიდუმლო. რომელიც ჩვენთვის იყო, ჩემ მე პირველად გავიგე მაგალითად, რომ არასწორად ცოდნია ფაქტიურად ყველაფერი პასტასთან დაკავშირებული. თქვენ კი ჩემს ზიადრე გაიგებდით ამას, რადგანაც იტალიური წარსული გაქვთ, მაგრამ ჩვენ არ ვიცავთ ხოლმე ხშირად. მე და ალბათ ჩვენი მაყურებლები ძალიან დიდმა ნაწილმა აღმოჩენა გააკეთა დღეს პასტასთან დაკავშირები და რადგან ამდენი ვისაუბრეთ პასტაზე და ეს ლამაზი ნაირფეროვნებაც ძალიან ხიბლავს ჩვენს თვალს, მე მინდა გაგაცნოთ დი მარტინოს ბრენდის პასტა, რომელიც არის 100% იტალიური პროდუქტი, ექსკლუზიურად გუდვილში. დი მარტინოს ოჯახის მიერ წარმოებული პასტა მზადდება 100% იტალიაში მოყვანილ მაღალხარისხიანი ხორბლისგან. იტალიური ტრადიციების გათვალისწინებით მის ხარისხიანობას, მისი საერთაშორისო აღიარებას განაპირობებს, მიღებული აქვს ისეთი ჯილდოები, როგორიც არის International Food Standard, Global Standard for Food Safety, HACCP სტანდარტი. ახლა აქ წარმოდგენილია დი მარტინოს პასტა, რომლის შეფუთვაც შექმნილია Dolce Gabbana-ს კოლაბორაციით, რომელიც 2017 წლიდან დაიწყო. მოკლედ, ჭეშმარიტად იტალიური პასტა, ვიზუალურადაც, შინაარსითაც და ახლა უკვე ჩვენ მომზადებაც კი ვიცით ჭეშმარიტად იტალიური ხერხებით და მეც ასე გეტყვით.
მისი კვებითაც შეგვიძლია შევინარჩუნოთ ეს იტალიური ქარიზმა, ხასიათი და ეს რაღაცნაირი სიმსუბუქე, რომელიც თურმე პასტას ახსნა ჩვენ არასწორად ვიცოდნია. ძალიან კმაყოფილი ვარ ამ ნაწილით ჩვენი საუბრის, იმიტომ რომ რაღაცაა მომწონს, მიყვარს ეს ქვეყანა და მიყვარს ეს ხალხი რაღაცნაირი. რაღაცა საერთოს გძნობ მათთან, ხო და აი ახლა უფრო დავახლოვდით უკვე კულინარიულადაც, რადგანაც შემოვიდეს თავისი მთელი სრული დატვირთვით პასტა ჩვენ ცხოვრებაში. ოღონდ იტალიური გზით. მადლობა დიდი დიეგო. მადლობა ქვენ. მადლობა. ჩაო, ჩაო. მადლობა. არივედერჩი, ჩაო. არივედერჩი.